ბაირედოს ბრენდში საკმაოდ ბევრი ახალი არომატი მივიღეთ, მათ შორის ისეთები, რომლებიც არასდროს არ გვქონია. Ice Close და Black Saffron-ი. ახლა კი დავიწყოთ მათზე საუბარი. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ამ პოზიციებიდან ყველა არის იუნისექსი, გარდა ერთის, ეს არის ბლანში, რომელიც არის მხოლოდ ქალბატონებისთვის. ეს არის Mumbai Noise, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე არომატი ბაირედოს ამ კონკრეტულ პოზიციებს შორის, რომელიც სტილით ოდნავ Black Afganoსაც გაგახსენებთ. ეს არის ბლანში, არომატი მხოლოდ ქალბატონებისთვის, საკმაოდ გრილი, ლაითი, ნეიტრალური, ქალური არომატი, უცხო და სიღრმისეული. შემდეგ Black Saffron, ნეიტრალური ანალოგიურად, მდიდრული, მრავალფეროვანი და გემრიელი. Eyes Closed. Eyes Closed რაც შეეხება, ეს ოდნავ ცივია, ოდნავ მომწაროა, უცნაური არომატია ეს კონკრეტული, ხოლო რაც შეეხება Gypsy Waters, ბაირედოს ყველა პოზიცია არის საკმაოდ მდგრადი, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც, მაგალითად Gypsy Water-ის შემთხვევაში ის არის ძალიან გრილი, ნეიტრალური და ლაითი, თითქმის ყველა მომხმარებლის ცხვირი მას მარტივად ეჩვევა და ამიტომაც დიდად აღარ აღიქმევა მომხმარებლისთვის ამ კონკრეტულის არომატი. როგორც სხვა დანარჩენის შემთხვევაში, ბაირედო მოგეხსენებათ ამ კოლექციაში ძირითადად ნეიტრალურ გრილ ნოტებს იყენებს. რაც შეეხება დელოს სანტოს. დელოს სანტოსი საკმაოდ გრილია, ამავდროულად მომჟავო არომატია, იგრძნობთ პაპირუსის, ჩაის და ციტრუსის არომატს. ოდნავ უფრო მამაკაცური. რაც შეეხება Mixed Emotions. Mixed Emotion ოდნავ უფრო მოტკბოა, უფრო მძიმეა, შავი მოცვის დამსახურებით. კენკრის არომატს იგრძნობთ ამ კონკრეტულში. რაც შეეხება სუპერ კედარს, ნეიტრალურია, საკმაოდ ლაითია, არის სუფთად იუნისექს არომატი.